მხედველობის გაუარესებაზე რამდენიმე ფაქტორი ახდენს გავლენას. მათ შორის არის სტრესი. მისგან გამოწვეული პრობლემებია თვალის სიმშრალე, დაღლილობა და მხედველობის დაქვეითება. როგორ მოქმედებს სტრესი, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება და როდის უნდა მივმართოთ სპეციალისტს. ამ თემებზე გვესაუბრება ექიმი ოფთალმოლოგი შალვა სხირტლაძე. მისი განმარტებით სტრესის ფონზე მხედველობასთან დაკავშირებული პრობლემები ხშირია ახალგაზრდებში. სტრესს შეუძლია, ესე ვთქვათ, მრავლობითი სახეობის გავლენა მოახდინოს მხედველობაზე. პირველ რიგში დავიწყებ ყველაზე ხშირი პრობლემით, რომელიც არის თვალის სიმშრალე და ჩვენ ვიცით, რომ სტრესის ფონზე ცრემლის გამოყოფა შემცირებულია და აქედან გამომდინარე თვალის სიმშრალის სიმპტომები ბევრად მომრავლებულია. მეორე მიზეზი, რასაც ხშირ შემთხვევაში სტრესით შეიძლება გაიყოს განპირობებული, ეს არის თვალის დაღლილობა. ეს არის შემთხვევები, როდესაც ადამიანი ზოგადად მუშაობს სტრესულ გარემოში და ამის ფონზე მას აქვს დაღლილი თვალი. და მეორე მომენტი არის ის, რომ პაციენტებს ხშირ შემთხვევაში აქვს რეფრაქციული მანკები, როგორიც არის ახლო მხედველობა, შორს მხედველობა, ასტიგმატიზმი და ისინი სათვალეს არ ხმარობენ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება პაციენტმა იცოდეს, რომ მას სათვალე ჭირდება, ის ამ სათვალეს არ იყენებს და ამის გამო მისი თვალი იღლება და სწორედ აქედან გამომდინარე უკვე იქნება თვალისთვის სტრესი და ხდება თვალის დაღლილობა და მხედველობის გაუარესება. ხშირია მომართვა იმ დაავადებით, რომელიც არის ცენტრალური სეროზული ქორიოტინოპათია, რომელიც არის უშუალოდ სტრესის ფონზე განვითარებული და ასევე ხშირად მომართავენ პაციენტები, არის ესეთი საინტერესო ფენომენი, ქვია ბლეფაროსპაზმი, როდესაც ადამიანს თვალი უთამაშებს, ზუსტად ეს განპირობებულია სტრესით და ესეც არის, ესე ვთქვათ, ნევროლოგიური პრობლემა. იმის ფონზე, რომ ადამიანი ძალიან დაძაბულია და ძალიან ხშირად ესე ვთქვათ, არის სტრესულ გარემოში, მას შეიძლება განუვითარდეს, ესე ვთქვათ, ეს მოთამაშე თვალის სინდრომი, რომელსაც ქვია ბლეფაროსპაზმი, რომელსაც ესე ვთქვათ, ოფთალმოლოგი ვერ უმკურნალებს, მაგრამ ესე ვთქვათ, დააყენეს პაციენტს სწორგზაზე. ასევე სტრესის შემთხვევაში პაციენტებს შეიძლება განუვითარდეთ სისხლში შაქრის დონის მომატება, რასაც ქვია დიაბეტი და დიაბეტის შემდგომ შეიძლება პაციენტს განუვითარდეს დიაბეტური რეტინოპათია, ანუ დიაბეტის ფონზე განვითარებული ბადურის დაზიანებები. შალვა სხირტლაძის განცხადებით, მხედველობისთვის საზიანოა ციფრულ მოწყობილობებთან დიდი დროის გატარება. მისი თქმით, უფრო მეტად ართულებს მდგომარეობას ძილისწინ ეკრანთან ყოფნა. მან მოქალაქეებისთვის გარკვეული რეკომენდაცია გასცა. როგორც შალვა სხირტლაძემ აღნიშნა, სტრესისგან გამოწვეული პრობლემების თავიდან ასაცილებლად საჭიროა ოფთალმოლოგისა და ნევროპათოლოგის ერთობლივი მუშაობა. სპეციალისტი პრევენციის მთავარ მექანიზმად ასახელებს სტრესის წყაროს აღმოფხვრას, ძილის რეჟიმის დაცვასა და თვალისთვის განკუთვნილი სპეციალური ვარჯიშების გაკეთებას. პირველ რიგში პაციენტებს უნდა ურჩიოთ, როდესაც ისინი გაჯეტებთან ან თუნდაც ჩვეულებრივ წიგნთან მუშაობენ, აუცილებელია რომ მათ ქონდეთ განათება. განათების გარეშე მიუხედავად იმისა, რომ პაციენტს შეიძლება საკითხავი სათვალე ეკეთოს, მაინც ესე ვთქვათ, განიცდის სტრესს და იღლება მისი თვალი. რაც შეეხება ღამე ძილის წინ ეკრანს, ეს არგოებს ესე ვთქვათ, მელატონინის ციკლს და ძილის ციკლს, ანუ არ შეიძლება, ძალიან ცუდია განსაკუთრებით ახალგაზრდებში, რომელსაც შემდგომში ამის ფონზე უვითარდებათ უკვე ნევროზი, ესე ვთქვათ, ანუ ნერვული აშლილობები და ისევ და ისევ მივდივართ იქამდე, რომ ამ პაციენტებს დაჭირდებათ როგორც ვთქვათ, თვალის ექიმის კონსულტაცია, ისე ნევროპათოლოგის კონსულტაცია. პირველი პრევენციის მექანიზმი, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის განვერიდოს სტრესულ გარემოს. ამას ტყვის ყველა სპეციალისტი, ანუ აუცილებელია, რომ იყოს ნაკლები დაღლილობა, მეტი დასვენების საშუალება, რაც შეეხება თვალის დაღლას, თუ თვალი იღლება სამუშაო პროცესის დროს, უკვე მაგალითად ადამიანები, რომლებიც ბევრს მუშაობენ კომპიუტერთან, ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ მათ თქვათ იმუშაონ 9 საათი, მერე ადგნენ, გავიდნენ თქვათ აივანზე, გაიხედონ ფართეს სივრცეში, არა ოთახში, არამედ ისეთ სივრცეში, სადაც ხედია. რომ თვალმა დაისვენოს, იმიტომ რომ თვალი როდესაც კითხულობს, მისი მაქსიმალური ფოკუსი არის ახლო ფოკუსზე, და როცა გაიხედება შორს, თავისთავად ფოკუსი გადადის შორს ფოკუსზე და აქედან გამომდინარე თვალის მაფოკუსირებელი აპარატი ისვენებს.